წლების წინ დაწყებული მსხვილი ეკონომიკური პროექტი ფინალურ ეტაპზეა. სატესტო რეჟიმში პირველმა სატვირთო მატარებელმა ბაქო თბილისი ყარსის სარკინი გზო ხაზზე შესაძლოა ორ თვეში გაიაროს. თარიღს საქართველოს მთავრობის ეკონომიკური გუნდი დღევანდელი ინსპექტორების შემდეგ ასახელებს. პროექტში მონაწილე სამი ქვეყნის წარმომადგენლებმა დღეს თბილისიდან კარწახამდე იმგზავრეს. ქართული მხარე განმარტავს, რომ სატრანზიტო მნიშვნელობის სარკინი გზო ხაზის გამოყენებით უკვე რამდენიმე ქვეყანაა დაინტერესებული. ბაქო თბილისი ყარსის 826 კილომეტრიანი რკინიგზიდან საქართველოს ტერიტორიაზე 180 კილომეტრი მოდის. რკინიგზის მშენებლობაზე საქართველო, თურქეთი და აზერბაიჯანი 10 წლის წინ შეთანხმდნენ. მას შემდეგ დასრულების ვადებმა ფინანსური, პოლიტიკური და რელიეფური სირთულეების გამო არაერთხელ გადაიწია. დღეს სამუშაოების 70% შესრულებულია. ახალი სარკინიგზო ხაზის ინსპექტირების მიზნით თბილისიდან კარწახამდე პირველმა მატარებელმა უკვე გაიარა. მას საქართველოს, თურქეთისა და აზერბაიჯანის ოფიციალური პირები გაყვნენ. დელეგაციის წევრებმა ახალქალაქის სადგური და მშენებარე ობიექტები დაათვალიერეს. გადაწყდა, რომ პირველი მატარებელი სრულფასოვან სატესტო რეჟიმში ბაქოდან ყარსში თბილისის გავლით ვირთების გადაზიდვას დაახლოებით ორ თვეში დაიწყებს. პრინციპულად ხარისხობრივად იცვლება ლოგისტიკა რეგიონში, პრინციპულად იცვლება საერთოდ კორიდორების სისტემა რეგიონში და ის ძალიან დიდი ვაჭრობა, რომელიც არის ყაზახეთსა და თურქეთს შორის, ჩინეთსა და თურქეთს შორის, ამის ნაწილობრივი მომსახურება უკვე შესაძლებელია ამ სარკინიგზო ხაზით. ძალიან ბევრი კლიენტი ელოდება ამ პროექტის საბოლოო დასრულებას. რამდენიმე თვეში ჩვენ უკვე კომერციული მატარებლებიც ქვეყნდება, რომელიც ამ რკინიგზას გაივლის, ასე რომ ძალიან ბედნიერები ვართ. ბოლო 7 წლის განმავლობაში პროექტის ფარგლებში რეაბილიტაცია ჩაუტარდა მარად და ახალქალაქის 153 კილომეტრის სიგრძის რკინიგზას. თურქეთის საზღვრამდე აშენდა ახალქალაქი ყარწახის 27 კილომეტრიანი ახალი მონაკვეთი. გეგმის მიხედვით თავდაპირველად რკინიგზა წელიწადში 5 მილიონ ტონატვირთს გაატარებს. ჩვენ გვინდა, რომ კომერციული საქმიანობა დავიწყოთ, რაც შეიძლება მალე, ვინაიდან ბაზარზე არსებობს მოთხოვნა. უკვე შეიძლება ითქვას, რომ ჩინე თურქეთ შორის დღეს რა ვაჭრობის რეჟიმიც არის, შეგახსენებთ, რომ 30 მილიარდ დოლარს აღემატება. ჩვენ ძალიან ბევრ კლიენტთან გვაქვს ურთიერთობა, რომელიც მზად არის, რომ გადმოერთოს საზღვაო მარშრუტიდან ამ ჩვენს ახალ მარშრუტზე. სატვირთო გადაზიდვების გარდა ასევე იგეგმება მგზავრთა გადაყვანა. რკინიგზას პოტენციალი აქვს წელიწადში მილიონ ადამიანს მოემსახუროს. საქართველოშიც, თურქეთშიც და აზერბაიჯანშიც იმედი აქვთ, რომ ბაქო-თბილისი ყარსის პროექტმა რეგიონის სატრანსპორტო და სავაჭრო ხაბად უნდა აქციოს.